wrestling at 55 kilos. From Georgia, Nugzar. Surtsumia. Karel Nigavustas Vachuris. Tribunevze. Legendaruli. Nugzar. Halavan. Surtsumia. Nugzar Surtsumia. Kidevert khel gilotsat, batsimulo. Gulshematkivlebo, sportis gulshematkivlebo. Ულოცავთ ნუგზარს, მის ოჯახს, მის პირველ მწვრთნელებს, მშობლიურ ქალაქს, ხობს ულოცავთ, ხობს, მშობლიურ მხარეს, სამეგრელოს, მთლიანად საქართველოს, ფედერაციას და აბსოლუტურად ყველას, აბსოლუტურად ყველას ულოცავთ სულით და გულით. პირველ რიგში ნუგზარს, რა თქმა უნდა, აი კლავ კარელინი საქართველოს ჰიმნს მოვისმენთ ახლა, ნუგზარ წურწუმიას დამსახურებით. შენ გაიხარე ნუგზარ, ჩვენი გახარებისთვის. For the national anthem of Georgia. Құрметті ғалымдар мен мырзалар, орындарыңыздан тұруларыңызды өтінеміз. Грузияның мемлекеттік әнұраны. Ვაშასე მოვისმინეთ საქართველოს ჰიმნი, მსოფლიოს ჩემპიონი ნუგზარ წურწუმია, რომელმაც პირველად მსოფლიოს ჩემპიონატზე ააჟღერა საქართველოს ჰიმნი და პირველი მსოფლიოს ჩემპიონი ყაზახეთში.